საქართველოს საპატრიარქოს განცხადებად 15 იანვარი 2019 წელი. Როგორც ცნობილია, ჯვრის მონასტერთან დაკავშირებით ამჟამად შექმნილი ვითარება გარემოვაჭრეების საქმიანობის მოწესრიგებისათვის გადადგმული ნაბიჯია. Სამწუხაროდ, არასახარბიელო მდგომარეობაა სულიერ კულტურული მნიშვნელობის სხვა ძეგლებთანაც. Ჩვენ გვესმის, რომ ხალხს უჭირს და ლუკმაპურის საშოვნელად სხვადასხვა საშუალებას მიმართავს. Მაგრამ როდესაც ამდენი ტურისტი და მომლოცველი ჰყავს ქვეყანას, უხერხულია ეს ტაძრები თავისი დიდებულებით გვიყურებდნენ წარსულიდან და 21 საუკუნის საქართველო კი მათ გვერდით მიუღებელი და მოუწესრიგებელი სახით იყოს წარმოჩენილი. საქართველოს საპატრიარქო მიმართავს ხელისუფლებას და პირველ რიგში კულტურის სამინისტროს ქმედითი ნაბიჯები გადაიდგას, რათა ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიებზე ცივილური სახე მიეცეს გარემოვაჭრეთა საქმიანობას.